AstraZeneca vaccinul și mutanția nori cu ristauze, coronașii Pfizer, uitați scrata, scutați duza vaccinului și mutanția romilice ornațele, gai, opate, tot hmetia test mocala, fizic, gada națele. Protocolul este mihabit mocala, care a fost tăiat, trebuie să interval și un daițen. S-a dat să se vizdați, are matabă vaccinații, procesul era mnet gai, zarda, registrele bulim mocala, care a fost ritsui. Am temat să vorbesc, tatia cea picioare, zistane, tatua vizare, tatia dilam și topisa. Dilam și topisa, dia Pfizer, vaccinul, sam calac și batum și cutaiși, de tvili și gada națele, sam și abatit în Americul, armușa. Vaccine, tetra 600 de lei, neba, tbilisi pokeries, clinica și Republicul Savad, Mhopoši, Antalis, clinica Sadek, Aukasis, medicinis, centrușii. Patum și Republicul Savad, Mhopoši, Kutaiši, Kits, Hakai, Sahalobis, Evexis, clinica și. Recurs AstraZeneca, SSF, Pfizer, vaccine, tetra 600 Mokala, Keval, Tebulia, Metopura, Obiscoș, Derces, Ormuc, Tahutis, Utis, Ganmolobaši. AstraZeneca, Skangans, Hobbit, Pfizer, Știrdebe, special, Rusia, Inekcio, Șprnici, Romanic, Kuaxov, Sam, Kuaxan, vaccine, Šemetanam, Degergi, Devram, Denimet, Vitatra, Šeidzina. Modgile Tamar Gabuni, ambos from Androidis, exclusive that a Bulebashi Mumsha personals Cavliliox, Shesabamisi training in Omelitsa Habarogorch, Pritzabis Mohmarabis, Esseps, as a Vishena with Gansek or Trabuk Pirobs, some ministration, Bobendomisin is room that Opnashiarian records medicament abyss 12 says receipt is a shockuridarian Matsurikan Opilabis Mzaubis Gutrit. Pfizer ჭირდება სპეციალური საინექციო შპრიცი, რომელიც ქვეყანამ შეიძინა მანამდე. Შპრიცი არის უკვე დარიგებული ყველა ამ ექვსივე დაწესებულებაში, პერსონალი მომზადებულია. Სხვა განსხვავება ადმინისტრირების წესში, გარდა იმისა, რომ ტემპერატურული რეჟიმი არის განსხვავებული, არ არსებობს, თუმცა სამედიცინო დაწესებულებებში ფაიზერის ვაქცინა წინათება 2-დან 8 გრადუსამდე ტემპერატურის პირობებში და ამიტომ დოზების გატანა მოხდება მკაცრი მონიტორინგის ქვეშ, რომ ზუსტად იმდენი დოზა დავიცით, რომ 6 ადამიანისაც რა არის შესაძლებელი ერთი ფლაკონით, როცა AstraZeneca-ი არის 10 ადამიანისაც რა შესაძლებელი ერთი ფლაკონით. ამდენად 6 ადამიანი თუ არ იქნა რიგში, ისე ფაიზერის ვაკონი რა ქონდა არ გაიხსნება და იგივე შეხება AstraZeneca-ს. Ამას გააკონტროლებენ ძალიან მკაცრად კლინიკები. Ტრენინგი Pfizer-თან მიმართებაში სპეციალურად ჩატარდა დამატებით. Ეს უკავშირდებოდა როგორც განსაკუთრებული შპრიცის გამოყენების აუცილებლობას, ასევე შენახვის განსაკუთრებულ რეჟიმს და ამდენად Pfizer-თან დაკავშირებით ეს ერთი მიმართულება იყო ცალკე. Სხვა დანარჩენ შემთხვევაში ანტიშოკური მზაობა არის აუცილებელი სავალდებულო მოთხოვნა არამხოლოდ COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინებისთვის, არამედ ნებისმიერი სხვა ვაქცინისთვის. Ამდენად ამ შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულებები არიან სრულად მზად, როგორც მედიკამენტების არსებობის კუთხით, ასევე შოკის დარბაზის და რეანიმაციული განყოფილებების მობილიზების კუთხით. Vaccinația რეგისტრაცია პორტალზე მეორე დღეა რეგისტრაცია სამედიცინო პერსონალთან ერთად 65 წელს ზემოთ მოქალაქეებსაც შეუძლიათ, რომლებსაც ექნებათ არჩევანი საშუალება აიძრენ AstraZeneca-ს თუ Pfizer-ის ვაქცინებით. Pfizer-ი დაცრა სამ შაბათიდან იქნება შესაძლებელი, როგორც უკვე გითხარით, გუშინდელი მონაცემებით კი სპეციალურ პორტალზე ვაქცინის მსურველი 65 წელს ზემოთ, ასე კი მხოლოდ 371 მოქალაქე იყო რეგისტრირებული. Ბოლო მონაცემებით დაცრილია 4152 მედიცინის მუშაკი. Გარდა ამისა, გუშინით რომ ქვეყანაში საყოველთაო რეგისტრაცია აპრილის შუა რიცხვებში დაიწყება, ხოლო საყოველთაო ვაქცინაცია მესამე და მეოთხე კვარტალში. Თავად ვაქცინის მიმართ დამოკიდებულების ფაქტორი გარკვეულ როლს ითამაშებს მოქალაქეების გადაწყვეტაში. Შეიძლება ეს იყოს რომელიმე ვაქცინის სასარგებლოდ, ან არც იყოს ამ ვაქცინის სასარგებლოდ. Ამდენად ამ ეტაპზე ჯერ ცოტა რთულია მის თქმა, რამდენად Pfizer-ის ვაქცინა იქნება ის ფაქტორი, რომელიც გამოიწვევს აქტივობის სტიმულაციას, უნდა დავაკვირდეთ. Რაც შეეხება საყოველთაო ვაქცინაციის პროცესს, ჩვენ დავიწყებთ საყოველთაო რეგისტრაციას იმისთვის, რომ გქონდეს მსურველი ლების უკვე ზუსტი ჩამონათვალი და ამის მიხედვით იმის მოლოდინებით თუ რამდენი ადამიანი იქნება ვაქცინაციის პროგრამაში ჩართული, როცა ვაქცინა შემოვა. მასიური ეს ფართო ვაქცინაციის ეტაპები ჩვენი გეგმის თანახმად დაგეგმილია მესამე მეოთხე კვარტალში. Am etapze vaccinației este ამბები ქვეყანაში საკმაოდ დაბალია, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა გუშინ განაცხადა, რომ თუ ვაქცინაციაზე მოთხოვნის დაბალი ტემპები შენარჩუნდება, უწყებათა შორის საბჭო ასაკობრივი ჯგუფების გაფართოებაზე იმსჯელებს. Მადლობა, თათია.